რამოდენიმე ათასლეული წინ პატარა დაბა ნაზარეთში, სადაც ცხოვრობდა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი, მიდის მასთან მთავარანგელოზი გაბრიელი და ახარებს, რომ ის გახდება ღვთის დედა. ადგილი, სადაც ეს მოვლენა მოხდა, დღესეც არის. დღესაც მიუთითებენ და ვინც ჩადის, როგორც მომლოცველი წმინდა მიწაზე, ალბათ ყველა ნახულობს ულამაზეს ტაძარს, წყაროს, რომელიც წყაროს შემდეგ, ამხარების შემდეგ აღმოცენდა იქ. იქ იყო პატარა სახლი, სადაც ღვთისმშობელი, როგორც ზოგზოგიერთ ხატზე არის გამოსახული, ზაფს ართავდა და ამ დროს ისო, როგორც მამები გვეუბნებიან და გარდამოცემა ჩვენ გვაუწყებს, ფიქრობდა იმ ქალწულზე, რომელიც გახდებოდა ღირსი, რომ როგორც დღეს ჩვენ წავიკითხეთ, დაუტევნელი დაეტია, დაუსაბამო ღმერთი, ყოვლადწმიდა სამების მეორე პირი, დროში განკაცდა, ხო, და ფიქრობდა, რომ გახდარიყო ღირსი იმ ქალწულის მსახურად ყოფნისაო. უნდოდაო, რომ მისი მსახური ყოფილიყო ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი, ასე ფიქრობდა თავისი სიმდაბლისა გამო. და როდესაც ღმერთმა დაინახა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი შობიდან ჩასახვის მომენტიდანვე იყო გამორჩეული, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ის ბერწი მშობლებისგან, მოხუცი მშობლებისგან, ასევე უნაყოფო მოხუცები და თან უნაყოფო მშობლებისგან იშვა და ის გამორჩეული იყო პატარაობიდანვე. ჩვენ ვიცით, დღესასწაული, როდესაც ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი 3 წლისა მიიყვანეს უფლის სახლში, როგორც აღთქმული ჰქონდათ მის მშობლებს, და ის შემდეგ იზრდებოდა წმიდა წმიდათაში, როგორც ჩვენ თქვით რამოდენიმე კვირის წინ, როგორც წმინდა მამა გრიგოლი პალამბა ამბობს, რომ ანგელოზები უკვებავდნენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ესეთი გამორჩეული იყო თავისი სიმდაბლით, მიუხედავად იმისა, რომ ის მიდიოდა ადგილზე და ცხოვრობდა ტაძართან, შედიოდა ადგილზე, სადაც მხოლოდ მღვდელმთავარ შეეძლო შესულიყო წელიწადში ერთხელ. მიუხედავად ამისა, ის მაინც ართულიდა თავს იმ ადამიანად, რომელიც ამხელა დიდი საიდუმლოს აღსრულების ჭურჭელი იქნებოდა და თავდაბალი ბუნებისა გამო ღმერთმა სწორედ ის გამოარჩია. ხარება დღეს მოხდა ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წიაღში მაცხოვრის განკაცება. ანუ დღევანდელ დღეს ზეციდან ჩამოვიდა ქვეყანაზე ღმერთი, ადამიანები ღმერთში აერიგა განკაცებულმა მაცხოვარმა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წიაღში განხორციელდა და ჩვენამდე 9 თვის შემდეგ ის იშვა ბეთლემში. დღევანდელ დღეს ნაზარეთში არის უდიდესი დღე, როგორც მთელ სამყაროში, განსაკუთრებით იქ წმინდა მიწაზე ზეიმობენ ჩვენი თანა მორწმუნეები, მართლმადიდებელი ქრისტიანები და ჩვენ ყველა ერთად ვზეიმობთ ამ უდიდეს დღეს. დღეს მაცხოვრის განკაცებისა გილოცავთ. გილოცავთ ამ უდიდებულეს დღეს, იმიტომ რომ მაცხოვრის განკაცებით ჩვენ გაგვეღო სამოთხის კარები, მაცხოვრის განკაცებით ჩვენ მოგვეცა შანსი ცხონების, მაცხოვრის განკაცებით ჩვენ გვაქვს საშუალება დავამყაროთ, აღვადგინოთ კავშირი დაკარგული ღმერთთან და ღმერთმა მოგცეს სიმდაბლე, როგორი სიმდაბლის მაგალითი ჩვენ მოგცა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალს დაესარი. დღეს ასევე მე მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ერთ-ერთ გამორჩეულ ადამიანს. ახლა ძალიან ბევრი ადამიანისთვის შეიძლება ბევრი თქვენთაგანი ამ ადამიანს არ იცნობთ, მაგრამ მე ვიცი, რომ მან ძუამრავი ადამიანის ცხოვრებაში გარდატეხა მოახდინა. მე ერთ სასულიერო პირს მინდა მიულოცო. სანამ კონკრეტულად ვიტყვი ის, მე ახლა სასულიერო პირებზედაც კი მინდა გითხრათ, ძალიან მცირე. დღეს განსაკუთრებული დევნის და შეტევის ობიექტები არიან სასულიერო პირები. ალბათ შეიძლება იფიქროთ, ეს ღდელია და იმიტომ საუბრობსო, მაგრამ ეს ფაქტია. ნუ რა ვქნათ, ვისაც აქვს თვალები და რომელიც იხედება და ყური, რომლითაც ესმის, ალბათ მიხვდება, რომ ეს ასეა. მაგრამ ამასთან უნდა ვიცოდეთ, რომ
როგორც მე გითხარით, ღვთისმშობელი იყო თავდაბალი, ჩვენც სიმდაბლით უნდა მივიღოთ ეს, იმიტომ რომ ალბათ ეს ალბათ კი არ ასეა, ჩვენი ცოდვებისა გამო არის, მაგრამ მე მინდა გითხრათ იმ ადამიანების გასაგონად, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ უნდა მივდიოდეთ ღმერთთან, ნამდვილად ჩვენ ღმერთთან უნდა მივდიოდეთ და სასულიერო პირი არ უნდა იყოს ჯებირი, რაღაც დაბრკოლება ღმერთთან მისასვლელ გზაზე, მაგრამ მე მინდა იცოდეთ კარგად, რომ ალბათ იშვიათი გამონაკლისის გარდა, ალბათ არსებობენ ასეთი ადამიანები, რომლებიც ეკლესიაში კიდადიან, მაგრამ პირდაპირ ღმერთთან ამყარებენ კავშირს, არ გამოურიცხავ, მე არ ვიცნობ ასეთ ადამიანებს, მაგრამ არ შეიძლება არიან, მაგრამ ღვთლის გარეშე და საიდუმლოების გარეშე კავშირი ვერ მოხდება, მაგრამ მე ის თქმა მინდა, რომ ანუ პირველი კონტაქტი ეკლესიასთან, ისინი პირდაპირ კავშირზე გადიან ღმერთთან, შეიძლება არიან ასეთი ხალხი, მაგრამ უმრავლესი ადამიანები ეკლესიაში იწყებენ სიარულს იმის შემდეგ, რაც აცნობიერებენ, რომ ჭირდებათ ღვთისგან დახმარება და შემდეგ სასულიერო პირის შემხედვარე, სასულიერო პირის მაგალითით გამხნევებული და მოტივირებული, მოდი არ მინდოდა ამ სიტყვის თქვა, მაგრამ ნუ თქვათ, ახლა არაფერი უჭერს, იწყებენ ეკლესიაში სიარულს და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ ჩვენ სანამ კავშირზე გავართ ღმერთთან და მივხვდებით, რომ ის არის ჩვენი მიზანი მთავარი ცხოვრებისა, ამისათვის ჭირდება ჩვენ ადამიანი, რომელიც ღმერთმა დააღინა. ეს არის ღვთელი. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მივაგოთ პატივი იმ ადამიანებს, რომელთა მაგალითით გამხნევებულები და მივედით ტაძარში და დავიწყეთ ქრისტიანული ცხოვრება. მაგრამ ამასთან უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც თავიდან გითხარით, ამ თემაზე საუბრის დაწყებისას, რომ მარტო არ უნდა გაჩერდეს ადამიანი მღვდელთან, ეპისკოპოსთან და ღმერთი არ უნდა ჩაანაცვლოს პიროვნებით. ღმერთს ვერავინ ვერ ჩაანაცვლებს სამყაროში, მაგრამ ამ ადამიანსაც სასულიერო პირებსაც პატივი უნდა მივაგოთ, იმიტომ რომ სასულიერო პირის გარეშე შეუძლებელია ცხონება. და რატო შეიძლება თქვათ, ხო? სასულიერო პირი არის ადამიანი, რომელიც ახსრულებს საეკლესიო საიდუმლოებს. სასულიერო პირი ადამიანი, რომელიც ნათლავს, ხო, და ნათლობის გარეშე ცხონება შეუძლებელია. შესაბამისად, სასულიერო პირი აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ კავშირი დავამყაროთ ღმერთთან. ეს ჩემი მოგონილი არ არის, ეს არის კანონი, წესი, რომელიც თვითონ ღმერთმა დაადგინა. შესაბამისად, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, რომლებმაც ჩვენ დაგვაყენა ცხონების გზაზე. უკვე მერე ჩვენზეა დამოკიდებული, ვიდგებით ამ გზაზე, მივალთ იმ კარებთან, რომელიც სასუფეველში არის შემყვანებელი, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ისევე ჩვენი მოძღვრების დახმარებით. და მე მინდა დღევანდელი დღე განსაკუთრებით იმიტომ დავიწყე ამ თემაზე საუბარი, რომ როგორც გითხარით, პირადად ჩემ ცხოვრებაში და ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ამ ადამიანმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. მე მინდა დღეს, რამოდი უკვე 4 ათეული წელია შესრულდა იმის შემდეგ დაახლოებით, ხო, გაიცად ხდება 40 წელი, რაც არქიმანდრიტი ბასილი იკურთხა ღვთლად. ხარება დღეს 1992 წელს და მე მინდა მიუძლოცო მამა ბასილის დღევანდელი დღე. შეიძლება ის ახლა ამას ვერც მოусმენს, მაგრამ ჩვენი და ჩემი პირადი მისალოცი არის იმისა გამო, რომ მინდა მადლობა უთხრა ღმერთს, რომ ასეთ ადამიანს შევხვდი. ულოცავ მამა ბასილს კიდევ ერთხელ, ღმერთმა მშვიდობით ატარებიოს ღდლობის ეს უდიდესი ჯვარი და ღმერთმა ქნას, რომ დიდხანს იცხოვროს, იცოცხლოს, იმსახუროს ძალიან ბევრი ადამიანების სანუგეშოდ. ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს, ვისაც დაბადების დღე აქვს, ვისაც რაღაც განსაკუთრებული კავშირი აქვს ამ დღესთან და ყველას ერთად, იმიტომ რომ ამ დღეს ეს ყველას დღეა, ყველას დღესასწაულია, იმიტომ რომ დღევანდელი დღე ჩვენთვის აღსრულდა, დღევანდელი დღეს ჩვენთვის განკაცდა მაცხოვარი. დედის წიაღში ეს მინდა იცოდეთ. ხოლო ხორციელად შობას მაცხოვრისა ჩვენ ვიზეიმებთ იმედია 7 იანვარს ახალი სტილით და ძველი სწორი იულიანური კალენდარით კი 25 დეკემბერს. მერთმა დაგლოცოთ და გაგაცნოთ. ბრავოს და ესე იგი.